თბილისში ქუჩის მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი იწყება ევროკომისიის დაფინანსებით. ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად საქართველოში 5 სხვადასხვა ქვეყნიდან 30 მუსიკოსი ჩამოვიდა. ფესტივალი 3 საათზე დაიწყება და საღამოს 9-მდე გაგრძელდება. მთელი დღის განმავლობაში რუსთაველის გამზირზე ყველა მსურველს შესაძლებლობა ექნება მოусმინოს ყველა ჟანრის მუსიკას, ინდივიდუალური მუსიკოსების, ორკესტრებისა და მუსიკალური ჯგუფების შესრულებით. ფესტივალი დაიწყება 15 საათზე და 21 საათის ჩათვლით. მთელი რუსთაველის გამზირზე შესაძლებელი იქნება ყველა ჟანრის მუსიკის მოსმენა. ჩვენ ასევე ჩვენთან ჩამოსულები არიან ამ ფესტივალთან დაკავშირებით 30-მდე უცხოელი მუსიკოსი სხვადასხვა ქვეყნიდან, რომლებიც შეასრულებენ როგორც უცხოურ ჰიტებს, ასევე ქართველ მუსიკოსებთან ერთად შეასრულებენ ქართულ და მეგრულ სიმღერებს. გვაქვს პარალელურად საერთაშორისო ახალგაზრდული გაცვლა, რომლის ფარგლებშიც ჩამოსულები არიან სტუმრები 5 ქვეყნიდან: ავსტრია, დანია, სომხეთი, ბელორუსია და ლატვია. და ისინი თავიანთ ნაწარმოებებს შემოგთავაზებენ. გვინდოდა, რომ წელს გაგვეხადა ეს ღონისძიება უფრო საერთაშორისო.